სალამი ეთერშია გადაცემა ცესტუდია ვახოხვიჩიასთან და მარი ბოლქვაძესთან ერთად. გვიყურეთ 1 საათის განმავლობაში როგორც ტელევიზიით, ასევე ინტერნეტით მისამართზე rttv.gr და Facebook-ზე live stream-ის მეშვეობით. ახლა კი დღევანდელ თემებს წარმოგვიდგენთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. ბავშვთა სასკოლო ორკესტრები და გუნდები. Stomra studiyashi Valdorfis skolis orkestris dirijori Irakli Shermazanashvili, Valdorfis skolis orkestris tsevri Tato Lagvilava da Valdorfis skola bagis mshobelta da masavlebelta gundis tsevri Eleni Azmaipharashvili. Miqtsavebi gherovani ujredebis kulevebshi. Stomra studiyashi Lundis universitetis gherovani ujredebis kulevis tsentris direktori Zaza Kokaia. Proekti konversiya. Shida kartelshi mdebare Amilakhrebis sasakhlis kompleksi. Stomrat studiyashi proekt konversiis tanaavtori Vato Tsereteli da arkhitektori David Georgadze. Akhla shegvizlia vikhilot sakartveloshi moukhdari akhali ambebi khelovnebisa da metsnierebis sferodan. Ოცდაორ დეკემბერს სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში ფესტივალ საახალწლო მუსიკალური შეხვედრების ფარგლებში საორგანო მუსიკის კონცერტი გაიმართა. საღამოზე მრავალი ჯილდოსა და პრემიის მფლობელი პოლონელი მუსიკოსი მარეკ შტეფანსკი წარდგა, რომელმაც დასავლეთ ევროპის კომპოზიტორების ნაწარმოებები შეასრულა. Marek Stepanski ერთ-ერთი წამყვანი პოლონელი ორგანისტია. 1999 წლიდან ის კრაკოვის აკადემიაში ორგანის ფაკულტეტის ერთ-ერთი წამყვანი პედაგოგია. აქტიური სოლო კარიერის პარალელურად შტეფანსკი დიდი წარმატებით თანამშრომლობს ცნობილ საგუნდო ჯგუფებთან, მომღერლებთან და ინსტრუმენტალისტებთან. ხელოვნების სასახლეს უნიკალური აფიშები გადაეცა. აფიშების კოლექცია სასახლეს მხატვრებმა თენგიზ და გოგა ქართველიშვილებმა გადასცეს. კავკასიის რეგიონში ხელოვნების სასახლის ერთ-ერთ უმდიდრეს საფიშო ფონდს 100-ზე მეტი როგორც ნაბეჭდი, ასევე ხელით ნახატი აფიშა შეიმატა. კოლექცია სხვადასხვა თემატიკას აერთიანებს და თითოეული მათგანი განსაკუთრებული ღირებულების მატარებელია. დღეს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით და თბილისის მერიის მხარდაჭერით თბილისის წიგნის საახალწლო ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალი 25 დეკემბრამდე გაგრძელდება და სამი დღის განმავლობაში წიგნის მოყვარულებს უამრავი სიახლე ელოდებათ. სპეციალურად ღონისძიებისათვის საქართველოში არსებული გამომცემლობების უმრავლესობამ გამოცემები უპრეცედენტო ფასდაკლებით წარადგინა. ფესტივალის ფარგლებში იმართება საჯარო ლექციები, ახალი გამოცემების პრეზენტაციები და შეხვედრები ავტორებთან. ოცდაოთხ დეკემბერს ფაბრიკაში ნინოშვილის 8 ნომერში, ეს არის მისამართი, საშობაო ბაზრობის ფარგლებში გამართება ვალდორფის სკოლის ორკესტრისა და გუნდის კონცერტი. რა პროგრამა იქნება წარმოდგენილი და ზოგადად როგორ ვითარდება ეს ორკესტრი, გუნდი, როგორია მიდგომები სამუსიკო ხელოვნების სწავლების კუთხით? ამ თემებზე ვისაუბრებ დღეს ჩვენ სტუმრებთან: ირაკლი შერმანაშვილი, დირიჟორი ტატო ლაგულევა, ვალდორფის სკოლის ორკესტრის წევრი, და ელენე აზმაიფარიშვილი, ვალდორფის სკოლა ბაღის მშობელთა და მასწავლებელთა გუნდის წევრი არის. დღეს ცესტუდიის სტუმრები, მობზანდით. გამარჯობა. მობზანდით. მადლობა, რომ სტუმრები ხართ. მობზანდი. გამარჯობა. მადლობა სტუმრებისთვის. მოდი დავიწყოთ ისტორიით. მოკლედ მოვეხილოთ, როდის დაიწყო ამ ორკესტრის ისტორია და რა გზა გაიარა დღემდე დღემდე. მოკლედ მოგვიყვებით ჩვენ ღონისძიებას და ვინ ვართ საერთოდ. ეს არის ვალდორფის სკოლის ორკესტრი და გუნდი. არა. ორკესტრი არის მაღალი კლასების ორკესტრი, არსებობს ასევე დაბალი კლასების ორკესტრიც, არსებობს მშობელთა და მასწავლებელთა და მეგობართა გუნდი, რომელიც შაბათი დღე მოკლედ ჩვენ შაბათსაც სწავლობთ ვალდორფის სკოლაში და ბავშვები რადგან მოყავთ მშობლებს, მოდი გარემ იმღეროთ და უკვე იქამდე მივედით რაღაც სერიოზული გუნდი ჩამოვყალიბოთ. რამდენი წელია უკვე ხო? ორკესტრი გუნდი დაახლოებით 3-4 წელია რაც არსებობს და ორკესტრი დაახლოებით 15 წელი. და ასევე ყავს ბავშვთა გუნდი, აი ახლა ვარცხავთ ბავშვთა გუნდსაც და ბავშვებიც მიიღებენ ჩვენ კონცერტში მონაწილეობას. საინტერესო სწავლების ფორმა, თქვა როგორ აწვდით, თქვა ხელოვნებას, არის თქვა ეს როგორ ჩვეულებრივი დისციპლინა, როგორ სკოლებში ახოლმე თუ რაღაცა ის სპეციფიკური სამუსიკო სკოლის პროგრამაც არის გათვალისწინებული. ვალდორფის სკოლა არის განსხვავებული სკოლა, არის განსხვავებული პედაგოგიკა და დიდი ყურადღება ექცევა ზოგადად ხელოვნებას. მაგალითად, არსებობს თეატრი, მუსიკასაც მეტი ყურადღება ექცევა.
ორკესტრი, აი დაბალ კლასი როგორც კი ბავში მიდის სკოლაში, მასწავლებელი არის. ყველა ბავშვს ურჩევს თქვა რომელი ინსტრუმენტი მოხდება და იმის ხასიათს. ხოლო რომელი ასაკიდან იწყება ორკესტრის და გუნდში ინტეგრირებას? ვიოლინო შეიძლება პირველი კლასიდან დაიწყოს, იმიტომ რომ სმენის განვითარებისთვის კარგი არის, იმიტომ რომ თვითონ და მოძებნოს სმენს. მერე უფრო მაღალ კლასებიდან ჩასაბერე ინსტრუმენტია. ნეტრალს 3 წლის 4 წლის მერე უკვე შეუძლია ბავშვი შევიდეს დაბალ კლასების ორკესტრში და მაღალ კლასების ორკესტრში შეუძლია მეორე კლასიდან რომ გადავიდეს და მიიღოს ჩვენ თქო პროექტებში მონაწილეობა. ვიოლინო ახსენდა რა ინსტრუმენტები კიდევ წარმოთქმით? არის ძლიერი საორკესტრო ინსტრუმენტები, ვიოლინო, ალტი, ჩელო, კონტრაბასი, საყვირი, ფლეიტა, კლარნეტი, ომბოი, საქსოფონი, ფაგოტი, საქსოფონი. ანუ მთელი კომპლექტი. დრამით და ახლა მალე ლიტავრიც გეყვა. ძალიან კარგი. პროცესებში ჩართული არიან მშობლების და მასწავლებლებიც. ხო, აი რისი მომცემია ეს, რა ტიპის მიდგომა, ანუ მათი ინტეგრირება რა სარგებელი გვაქვს? ანუ სწავლების პროცესს გულისხმობ სკოლაში თუ? სწავლებასაც გულისხმობ და თქვა, აი კონცერტებზეც ერთად გამოდიხართ. ხო, ანუ საერთოდ ვალდორფის პედაგოგიკა გულისხმობს ერთგვარი სტოლგვერდა სამკუთხედი მოიაზრება ამ პედაგოგიკის მიღმა და ეს არის მასწავლებელი, მოსწავლე და მშობელი. ანუ როდესაც შვილი მიყავს ვალდორფის სკოლაში, აპრიორი გათვალისწინებული უნდა ქონდეს მშობელს, რომ ვერ გაითიშება სასწავლო პროცესიდან, ვერ მიატოვებს ასე ვთქვათ მასწავლებლის ანაბარა და მუდმივ თანამშრომლობაზე თანხდება ასე ვთქვათ მასწავლებელთან. და ანუ გარკვეული ნდობაც არის, თუმცა მასწავლებელი ანუ აქ არის ღია ურთიერთობა თუ რამე კითხვა აქვს მშობელს. ძალიან თამამად შეუძლია დაუსვას ეს კითხვები მასწავლებელს და კომუნიკაციაც არის შესაბამისად ძალიან ასე ვთქვათ მცდელობა იმისი, რომ მეტი კომუნიკაცია იყოს მშობელს და მასწავლებელს შორის, გაითვალისწინონ ის თუ რა ხდება ბავშვთან სახლში და ასე ვთქვათ სკოლაში შესაბამისად მუდმივად მიაწოდოს მშობელს ინფორმაცია როგორ არის ბავშვი სკოლაში და ასე შემდეგ. ხო, ცოტა ხნის წინ ჩამოსულიო ნუ სარჯოკერიდან, როგორც ვიცი, ერთობლივი კონცერტი გამართა, ხო? საერთო კონცერტი გამართა, მაგრამ თუ თქვენ თუ მიდიხართ საზღვარგარეთ იქ თუ მართავთ ხოლმე კონცერტს? იმ მომავალში რა ინტენსივობით? მამალ წელს ჩვენ გვიწევს წასვლა, ანუ 3 წელიწადში ერთხელ ისინი ჩამოდიან, შემდეგ წელს ჩვენ მიდივართ და ნუ ერთ წელი არის მერე შესონება, ანუ ორივე ხარებისონებს და ცენტრს. შემდეგ წელს ჩვენ მიდივართ იქეთ. საინტერესო ის უბრალოდ რეპერტუარზე უნდა გასაგებია, რომ ეს კლასიკური რეპერტუარი არის, თუმცა არის სხვა ჟანრებიც, უფრო დეტალურად რომ მოგყვეთ რეპერტუარის შესახებ. და ჩვენი ორკესტრის მთავარი მიმდინარეობა არის კლასიკური მუსიკა, ეს როგორც მუსიკალური ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანი არის, თქო ბავშვის აღზრდისთვის რა სკოლის პერიოდში. ხო, ეხლა ფაბრიკაში გვექნება, თითქმის ერთი გვექნება კლასიკური ნაწარმოები, დანარჩენი იქნება უფრო ეს რა სიტუაციას ფაბრიკაში და ახლავით ისეც მუსიკა იქნება რა რაღაც ელექტრონული მუსიკაზე ხო ელექტრონული როკ მუსიკა იყო როკ მუსიკა წავიკითხე პინკ ფლოიდი ვიშუე ჰიე შესრულდება და კიდევ რამდენიმე საინტერესო ჩამონათვალი კრიფი იქნება რადიოჰედი იქნება აფრიკული ფოლკი იქნება გოსპელი და მოკლედ არსაოს ერთი თანამედროვე კომპოზიტორი კალ ჯენკინსი, რომელიც და რომელიც სხვადასხვა ჟანრებში მოღვაწეობს და იმის რამოდენიმე ნაწარმოებსაც შევასრულებს, ესეც ძალიან საინტერესოა. საინტერესოა ის, რომ გათვალისწინებულია მოსწავლეთა ინტერესებიც ამ შემთხვევაში, რომელ ჟანრში უყვართ ყველაზე მეტად და უყვართ შესრულება. გაჩნია. ან ყოველ პროექტის დასრულების მერე უკვე ახალი ნაწარმოების აღებაზე რომ მიდის ფიქრი, გვეკითხებიან ხოლმე ჩვენს რომლის დაკვრა გვესია მე უნდა ვუდა თქვა და ნუ ჩვენს ლინკებს ვაგდებთ ხოლმე საერთო ჯგუფში და მერე ნუ ერთად განვიხილავთ რამდენად ის არის რა, ან ორკესტრ რამდენად მოხვდება თქვა ამის დაკვრა, ან რამდენად და თული იქნება ჩვენთვის და ესე ნუ ჩვენი გემოვნებაც არის რა თქმა უნდა გათვალისწინებული კლასიკური მუსიკასთან ერთად. შეგვიძლია თქვა რა ნახოთ ჩანაწერი სასემონო პროდიუსერს მიმართავთ უკვე საშუალება რომ ჩავთოთ რომ ნახოთ თუ რაზე არის საუბარი. თქვენთვის პირადად რომელი ჟანრია საინტერესო? მე უფრო როკეშია. როკი. როკი. კარგი. ჩავთოთ კარგი, სანამ გადავალთ უკვე სანამ ჩაერთვება ფირი. სანამ ფირი ჩაერთვება, მოდი ვახო ჩვენ ვისაუბროთ. Yeah.
აი ეს ემოცია გადმოვიდა უკვე სტუდიაში, ნამდვილად შესანიშნავი შრომა ეტყობა პირველ რიგში და რა თქმა უნდა ძალიან მადლობელი ვარ, რომ ჩანაწერი მოგვაწოდეთ და დიდი სიამოვნე ველოდება იმ ადამიანებს, ვინც 24 დეკემბერს გეწვევიათ. მოდი გადავიდეთ ერთ თემაზე, ზოგადად ინტერესზე მოდი ვისაუბროთ ბავშვების. თქვენ ოპერაშიც ბავშვთა გუნდს ხელმძღვანელობთ, როგორც ვთქვი, აი საერთო სურათზე თუ შეგვიძლია თქვა, როგორი ინტერესია და კლასიკური მუსიკის მიმართ. საერთო სურათი, ან თვლად კარგი ვერ არის, მე თვითონაც უკრავდი ამ ორკესტრში ხო, რომელსაც ფირიჟორობ და ერთად ჩვენ დროს არ იყო iPhone-ები და smartphone-ები და რომ მეტი ის იყო დაინტერესება ზოგადად ხელოვნების და მუსიკის მიმართ რა და ზოგადად რეპეტიციაზე რომ მივდიოდით, რაც მუსიკის კეთებით უფრო გავდებოდით და იმის უფრო სიამოვნებდა და ეხლა ხანდახან მიწევს ხოლმე რაღაც ისეთი ნაწარმოების მიტანა, რომ აი ფარფლებს ვარ დაუკარით, თვათ ისე ხალისი შეიძლება ყველა რეპეტიციაზე ვერ მოვიდნენ ბავშვები. და აი თვათ აი ფარფლების პრობლემაც არ უნდა იყოს, ეხა აი თვათ არა, მაგრამ რაღაც დიდ წილად ზოგადად ტექნოლოგიის განვითარებამ თავისებს შეიტანა რამაში. სეზონის დასაწყისში ჩვენ თან სტუმრად იყო დირიჟორი რეგო ჯავახიშვილი, მაშინ ჩვენ ბოლივარის ორკესტრზე საუბრობდით და იმ სისტემაზე, ვენესუელური ცნობილ სისტემაზე განათლების. მაშინ ბატონმა რეზო მისაუბრა ზოგადად კრიზისზე, ანუ ნაკლებ ინტერესზე საორკესტრო ხელოვნების მიმართ, ბევრ თემებზე ვისაუბრეთ, მათ შორის თქვა სასული საკრავების მიმართ ნაკლებ ინტერესზე. თქვენ აი ზოგადად რა პრობლემას ხედავთ, თქვა როგორ უნდა გადაიჭრას ეს თემა, ზოგადად თქვა სახელმწიფო პოლიტიკა უნდა შეიქმნას, ცოლოს აი რა უნდა გაკეთდეს როგორც დირიჟორს და მუსიკოს. ზოგადად ჩეულებრივ სკოლებში და მუსიკალურ სკოლებში უნდა შეიცვალოს მიდგომა რა. მაგალითად ადრე იყო ფორტეპიანოზე შეყვანა, შვილის იყო ეს ტრადიცია რა, შვილი თუ არა როგორც ახლა რო სკოლას რო დაამთავროს რო უეჭველი უნდა ჩააბარო, უნდა დაემთავრებინათ. ხო, ყოველს ჯიბეში უდევს მუსიკალური შვიდწლები და ხოლმე სწორად უნდა მოხდეს შერჩევა და სწორად უნდა დააინტერესო ის ბავშვი იმ ინსტრუმენტი, ანუ თავარი არის სურვილი, ანუ შეიძლება არ აქვს რა ინსტრუმენტი არის, თუ სურვილი სურო ვიოლინო აი ძალიან მაგარი ინსტრუმენტია, სმენას ამთავრებს, მაგრამ იმ ბავშვს თუ არ უნდა აზრი არ აქვს ეგეთ მიდგომას რა. და მე ანუ საჭირო არის, ან მარტო სკოლა არ არის საკმარისი რა, ზოგადად ეხლა ოპერაში ვაპირებ საგანმანათლებლო პროექტების გაკეთებას, სადაც ბავშვები მოვლენ და ნახავენ თქვათ ოპერის სოლისტებს, გაიცნობენ ცალკე ინსტრუმენტი როგორ ჟღერს და რაღაც კარგად ვაპირებ, სწორად ვაპირებ, რომ მივაწოდოთ ეს, რომ დავაინტერესოთ და კლასიკური მუსიკისკენ ისევ შემოტრიალოთ. ანუ ზოგადად ვალდორფის სკოლაში ესე ხდება, რომ აი და პირველ კლასის ბოლოს ან მეორე კლასის დასაწყისში შეაქვთ მაღალ კლასელებს ორკესტრის წევრებსაც. აი ესეთი სანახაობითი გაკვეთილი არის, რომ ორკესტრის წევრები რამდენიმე რომელიც ჩელოზე უკრავს, ვიოლინოზე, ჩასაბერზე არა, იმიტომ რომ არ არის რეკომენდირებული რაღაც ასაკამდე, მაგრამ ჩელო და ვიოლინო შეაქვს და აჩვენებენ, ასინჯვინებენ და შემდეგ როდესაც უყურებენ უკვე ამათ კონცერტებს, ხო, აი ეს ძალიან მოქმედებს, აი ყოველი კონცერტის შემდეგ ბავშვები თვითონ თხოვენ მშობლებს, რომ შეიყვანონ რაღაც და ყოველას აქვს, ვთქვათ, ყოველას თუ არ აქვს, უმეტეს ბავშვს აქვს უკვე არჩეული თავისით, რომელი უფრო მოსწონს ვიოლინო თუ ჩელო, ვთქვათ, მე მინდოდა რომ ჩემშულს დაეკრა ჩელოზე, რაღაც მეგონა რომ უფრო უხდება, მაგრამ მოიკლა თავი რომ ვიოლინო მინდაო და კი ბატონო, რახან ბავშვს უნდა ვიოლინო და უკრავს ვიოლინოზე და ანუ ძალიან კარგად უკრავს, ანუ გაამართლა იმან რო რაც თვითონ უნდა იმაზე შევიდა და ხო. თეორია ეს სანახაობრივი რაღაც ძალიან ჭირდებათ ბავშვებს და მაგალითი, აი წარმატებული მაგალითი. უფროს კლასელები არიან მაგათი კუმირები ვთქვათ და ამათ რო ხედავენ, მეორე უკვე ჩვენ კი ვისაუბრეთ იმაზე თუ სხვადასხვა ინსტრუმენტზე და მის გაცნობაზე, მაგრამ თეორიულ ნაწილს რა ხელა ყურადღება ექცევა მაგათ ისტორიას, კლასიკური მუსიკის, შეიძლება თუ არა თეორიულმა ნაწილმა აყვაროს მოსწავლეს აღნიშნული სფერო. კი, რა თქმა უნდა, ოღონდ ეს გამოტანილი რა, როგორც ორკესტრიერი ეგრე არის, ეს ჩეულებრივი სასწავლო პროგრამა არის პირველი კლასიდან მე-12 კლასამდე, სადაც გაწერილია მთელი მუსიკის ისტორიის ეპოქები და რაც უნდა აი კლასების მიხედვით რა. თეორიაც მათ შორის. მაგრამ თუ პრაქტიკა არ არის, ის მარტო თეორია ცოტა მასაცაა. გასაგები. კი, ეს მახსოვს მე ჩემ სამწ დროს სოლფეჯიო. დიდი მადლობა. ვისურვებთ წარმატებას 24-ში ვეცდებით რომ დავიწყოთ თქვენს კონცერტს. ჩვენ კი შეგვიძლია ახლა გადავიდეთ გაცემის შემდეგ ნაწილზე და ვიხილოთ მსოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფერო და მადლობა ჩვენ სტუმრებს. მადლობა.
Ва Оскарის მფლობელი ფილმის „სასტუმრო გრანდ ბუდაპეშტის“ შემქმნელი, ცნობილი ამერიკელი რეჟისორი, პროდიუსერი და სცენარისტი ვეს ანდერსონი ახალ პროექტზე მუშაობს. „ძაღლების კუნძული“ ასე ერქმევა ანიმაციას, რომელიც ამერიკულ ტელეარხ Fox-ზე 2018 წელს გამოჩნდება. სიახლე მაყურებელს თავად ანდერსონმა ვიდეო მიმართვის მეშვეობით ამცნო. საინტერესოა ისიც, რომ ანიმაციურ ფილმში პატარა წვლილი შეტანა რეჟისორის შემოქმედების თაყვანისმცემლებსაც შეუძლიათ. თუმცა ცურთ, რომ რომელიმე გმირი გაახმოვანონ, თანხა კინომემკვიდრეობის შენარჩუნებისთვის შექმნილ საქველმოქმედო ფონდში უნდა გადაიხადოს. ძაღლების კუნძულს იოკო ონო, სკარლეტ იოჰანსონი, ტილდა სვინტონი და ედვარდ ნორტონი გაახმოვანებენ. ცნობილი ამერიკული როკ-ბენდი Nine Inch Nails-ი სამწლიანი პაუზის შემდეგ მსმენელისათვის მოულოდნელად ახალი მინი ალბომით დაბრუნდა. ბენდმა პროექტის სახელწოდებით Not The Actual Events ჯერ კიდევ ერთი წლის წინ დაანონსა, თუმცა გამოსვლის თარიღი ყველასთვის უცნობი იყო. Nine Inch Nails-მა მუსიკალური კრებულის პირველი ტრეკი სახელწოდებით Burning Bright ინტერნეტში აწერდა. მისი მოსმენა სრულიად უფასო, ვიდეო ჰოსტინგ YouTube-ზეა შესაძლებელი. ბიორკი მედიას მუსიკოსებისადმი სექსისტურ დამოკიდებულებაში ადანაშაულებს. ბოლოდროინდელ ფესტივალებზე მუსიკოსი მსმენელს DJ სეტებს თავაზობს, რაც მუსიკის მიმომხილველებმა უარყოფითად შეაფასეს. ქალი მუსიკოსები აღიქმებიან როგორც მომღერლები, ტექსტების ავტორები, რომლებმაც სიყვარულზე უნდა იმღერონ. აღნიშნავს ბიორკი საკუთარ Facebook გვერდზე გამოქვეყნებულ ღია წერილში. ჟის ენერგიაზე მომუშავე შენობები და მოწყობილობები სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ამჯერად ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი და ნიდერლანდები ახალ პროექტს ტესტავენ, რომელიც ქალაქის გზებზე სპეციალური საფარის დაგებას გულისხმობს. ახალი გზები ერთგვარი მზის პანელებია, რომლის მიზანი ენერგიის მიღება და ამ გზით გარე განათებების უზრუნველყოფაა. პროექტის ღირებულება საწყის ეტაპზე დაახლოებით 5 მილიონი ევროა. აღსანიშნავია, რომ პირველი ეგრეთ წოდებული მზის ქუჩა 22 დეკემბერს საფრანგეთის რეგიონში, ნორმანდიაში გაიხსნა. ინტერნეტში გავრცელდა ბრაზილიის ტყეებში მცხოვრები უძველესი ტომის ფოტოები. საინტერესოა, რომ ტომში მცხოვრებ ადამიანებს არანაირი კონტაქტი არ აქვთ ცივილიზაციასთან და დანარჩენი მსოფლიო მათთვის სრულიად უცნობია. ვერტმფრენიდან გადაღებულ ფოტოებზე ჩანს მოსახლეობა, რომელიც საერთო ნაგებობაში ცხოვრობს. ფოტოსერია National Geographic-მა გამოაქვეყნა. ჩვენი გადაცემის შემდეგი თემა არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი, ვისაუბრებთ ღეროვან უჯრედებზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სტუმარი გახლავთ ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი, ღეროვანი უჯრედების ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი ზაზა კოკაია ხოთ სტუდიაში. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. ღეროვანი უჯრედების აღმოჩენა და მის სამეცნიერო კვლევა გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან დაიწყო, ბუნებრივად და ამ აწოჩი ჩვენ ამ 50 წლიან პერიოდს ვერ მოვიცავთ, როგორ მიმდინარეობდა პროცესი, მაგრამ შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ თქვა იმ საეტაპო აღმოჩენებზე ამ სფეროში, რაც მოხდა ნახევარი საუკუნის მანძილზე. მოდით მაშინ ჯერ ვთქვათ და ახსნათ რა არის ეს ღეროვანი უჯრედი, რომ გავარკვეთ რაზე საუბრობთ. თითქოს როცა ღეროვანი უჯრედს ვახსენებთ, იგულისხმება ემბრიონული ღეროვანი უჯრედი, რომელიც განაყოფიერებული კვერცხ უჯრედის რამდენიმე დღის დაყოფის შემდეგ წარმოიქმნება ესეთი ბურთულა, რომელიც შეგვითაც არის გროვა უჯრედების და ეს არის ეგრეთ წოდებული ემბრიონული ღეროვანი უჯრედები. და რა შეუძლია ამ უჯრედებს? ამ უჯრედებს შეუძლია დასაბამი მისცენ ყველა იმ უჯრედს, რაც ჩვენს ორგანიზმში არის. ანუ არიან პლურიპოტენტულები. უნარი შესებს შექმნა ნებისმიერი უჯრედი. ეს იქნება კუნთის, ეს იქნება კანის, ტვინის თუ ასე შემდეგ. აი ეს ღეროვანი უჯრედები კერას ბძანით 60-იან წლებში აღმოაჩინეს, ეს არის ასევე განლაგებული ზრდასრულ ორგანიზმში, კერძოდ ძვლის ტვინში და მთელი ცხოვრების მანძილზე ამ ღეროვანი ძვლის ტვინის ღეროვანი უჯრედებიდან ჩვენ მარაგდებით სისხლით, სისხლის უჯრედებით და ასევე სხვა იმუნური უჯრედებით, რომელიც წარმოიქმნება ძვლის ტვინში. და სწორედ ძვლის ტვინის გადანერგვა და აი ამ დაავადებების, ერთადაც სისხლის და მეტაბოლური დაავადებების კურნალობა შესაძლებელი გახდა ამის აღმოჩენის საფუძველზე, რომ შეიძლება ეს დაავადებული ძვლის ტვინის უჯრედები მოკლათ რადიაციის საშუალებით და ჩავანაცვლოთ ჯანსაღი და ის შემდეგ უკვე განავითარებს დასრულს. მაგრამ დღეს უკვე ჩვენ ნაგიღა ეტაპობრივი განვითარება ახსენეთ. დღეს უკვე ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს ისეთივე ტიპის პლურეტენტული უჯრედები მივიღოთ ელემენტარულად ადამიანის კანისგან. ეს იყო ძალიან დიდი აღმოჩენა, გადატრიალება იყო განვითარების ბიოლოგიაში, რადგანაც ნორმალურად განუვითარებელი უჯრედი
ვითარდება და სპეციალიზაციას განიცდის, ხო? ღეროვანი უჯრედი გვაძლევს სპეციალიზირებულ ტვინის უჯრედს ან სპეციალურ კუნთის უჯრედს. თურმე ირკვევა, რომ გარკვეული გენების აქტივაციით ჩვენ შეგვიძლია ეს პროცესი წარმართოთ უკან. და კანის უჯრედიდან მივიღოთ ღეროვანი უჯრედი და უკვე ამ ღეროვანის უჯრედიდან ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ტვინის უჯრედი. ნეირონი. ეს ფანტასტიკა ჯღერს და მეც არ მეჯერებოდა ეს დღეს უკვე რომ არ ვაკეთებდეთ ამას ჩვენს ლაბორატორიაში, ძნელი წარმოსადგენი იყო, მაგრამ ძალიან სტრაფად, ფაქტურად სტატია გამოქვეყნდა 2006 წელს და 2012 წელს უკვე მისმა ავტორმა იამანაკამ ნობელის პრემია მიიღო. ეს არნახული მოკლე პერიოდია. როგორც წესი, ნობელის პრემიას იძლევიან ათეული წლების გასვლის შემდეგ. და ეს თავისთავად მეტყველებს იმაზე, თუ რა მნიშვნელოვანი გადატრიალება იყო ეს მეცნიერებაში. ბატონ ზაზა, რამდენად შეუძლია თვით განახლება ღეროვან უჯრედებს? თვითგანახლება ეს არის ღეროვანი უჯრედების ერთ-ერთი ფუნდამენტური უნარი. ანუ დაყოფის ხარჯზე დედისეული უჯრედი იძლევა ორ შვილ უჯრედს, რომლებიც იდენტური არის დედისეული უჯრედი. და სწორედ ეს ერთ-ერთი მახასიათებელი თვისება ღეროვანი უჯრედის და მეორე თვისება ეს არის მისი უნარი მოახდინოს დიფერენციაცია, ანუ განვითარდეს გარკვეული ტიპის უჯრედად. ეს შეიძლება მოხდეს განვითარების დროს ემბრიონის, სხვადასხვა ტიპის უჯრედები შემოყალიბდება, ძვალი, კუნთი, გული, ან შეგვიძლია ჩვენ ხელოვნურ პირობებშიც, კულტურის პირობებში, ლაბორატორიაშიც ღეროვან უჯრედზე გარკვეული ზემოქმედებით მივიღოთ სხვადასხვა ტიპის უჯრედები. და ზუსტად ამ სამუშაოებს ვახორციელებთ ჩვენს ლაბორატორიაში. ამ ეს არის მთავარი პრიორიტეტი და მიმართულება ამჟამად ლუნდის უნივერსიტეტის. უნივერსიტეტის ვერ ვიტყოდი, მაგრამ ჩვენი სამეცნიერო ცენტრის, ღეროვანი ცენტრის ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, სხვადასხვა ტიპის უჯრედების მიღება, ეს იქნება ჰემატოლოგიური უჯრედები თუ ნერვული სისტემის თუ სხვა ან პანკრეასის მაგალითად ბეტა უჯრედები, რომლებიც დიაბეტის დროს იღუპება. რამდენად ხშირად ხდება თქვათ უჯრედული თერაპიის თქვათ არასწორად გამოყენება და რა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ამან? იმიტომ რომ ხშირად ხსმენია რომ ნაკლები ცოდნა ასე თუ ისე, ხო, ბევრგან და შედეგები მოლოდინების დიდია, მაგრამ საწუხაროდ არ მართლდება. ძალიან კარგი კითხვა, რამდენადაც ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დღეს ჩვენთვის. ობიექტურად ერთადერთი გამოყენება, როგორც მოგახსენეთ, ეს არის ძვლისტვინის გადანერგვა ღეროვან უჯრედებში, რაც შეგვიხსენებთ. დღეს უკვე ხდება კანის ღეროვანი უჯრედებიდან მიღებული ხელოვნურად მიღებული კანის გადანერგვა რამდენიმე კლინიკაში, მაგრამ ყველა სხვა მკურნალობა ეს არის ექსპერიმენტული. ანუ რეალურად ჩვენ არ აგვაქვს შემუშავებული კლინიკური მეთოდოლოგია ამა თუ იმ დაავადების განსაკურნელად. ყველაფერი არის ექსპერიმენტული და ყველაფერი არის განვითარების სტადიაში. მოლოდინი და პერსპექტივა ძალიან დიდია. რეალურად ჩვენ ვარაუდობთ, რომ როდესაც საკმაო ცოდნა და გამოცდილება დაგვიგროვდება, ძალიან ბევრი ის დაავადება, რაც დღეს ჩვენ თვლით, რომ განუკურნებადია, შეგვეძლება ამ მეთოდოლოგიის გამოყენებით. თქვათ, პარკინსონის დაავადება, მე პირადად ტვინის ინსულტზე ვმუშაობ, როდესაც ზიანდება ტვინის გარკვეული უბანი და ჩვენ ვამუშავებთ მეთოდოლოგიას, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩავანაცვლოთ ეს დაღუპული ან დაზიანებული ტვინის უჯრედები ახალი უჯრედებით. მაგრამ სამწუხარო ძალიან ხშირად ხდება, როგორც თქვენ გძანეთ, ამ მეთოდოლოგიის, ამ ტექნოლოგიის არასწორი გამოყენება და ამით იმ პაციენტების მიზიდვა, რომლებაც ყველა სხვა მეთოდების სადეს არსებული ტრადიციული მედიცინის და ბოლო იმედიღა დარჩათ და ხშირ შემთხვევაში ეს ძალიან ცუდ შედეგად მოდის. შეიძლება დავიზღოთ თავი ამ არასწორი გამოყენებისგან. ცოდნით, ერთადერთი არის ცოდნა და უნდა ვიცოდეთ, რომ არ არსებობს არც ერთი დაავადება, რომლის განკურნებაც დადგენილად კლინიკური მეთოდების დადგენით შესაძლებელია მოხდეს ღეროვანი უჯრედების გამოყენებით. კონსულტაცია უნდა გა, მე ძალიან ხშირად მომმართავენ ჩვენ თანამემამულეები მასიდან დაავადებულები, თქვათ, ინსულტიანი პაციენტები ხშირად მეკითხებიან, აი არის კლინიკა, რომელიც თავაზობს, რომ შეუძლიათ ღეროვანი უჯრედებით განკურნება. რეალურად ეს შეუძლებელია, ანუ ისინი თავაზობენ რაღაც ეფემერულ ალტერნატივას, რაც რეალობასთან შორს არის. და საოცარი ის არის, რომ ესეთი კლინიკები არა მარტო მოშორებულ ქვეყნებში, ამას ჩვენ ღეროვანი უჯრედების ტურიზმსაც უწოდებთ, როდესაც თქვათ მექსიკაში ან ჩინეთში ევროპელები და ამერიკელები მიემგზავრებიან. გერმანიაშიც იყო, დიუსელდორფში და კიოლნში იყო ეგრეთ წოდებული XCell კლინიკა, რომელიც ზუსტად მაგას თავაზობდა, ჰოლანდიელი მკვლევარი, რომელიც თავაზობდა, რომ სხვადასხვა ნებისმიერი დაავადების განკურნებას ძვლისტვინიდან მიღებული ღეროვანი უჯრედებით. ლეგისლაცია, კანონი არ აძლევდა საშუალებას, გერმანელ იცოდნენ, რომ ეს არ არის რეალური მეთოდოლოგია, სანამ არ მოხდა, რომ ერთ-ერთი ბავშვი დაიღუპა
ამ გადანერგვის დროს და მეორე პაციენტს აზერბაიჯანიდან სისხლდენა დაეწყო ტვინში და ამის შემდეგ დახურეს. მაგრამ რა, გადავიდა ეს მკვლევარი ბეირუთში და ახლა იქ აგრძელებს ამ თავის მოღვაწეობას და იქ ძალიან დიდ თანხებთან აგვაქვს ლაპარაკი, დიდ ძალიან დიდ მოგებას და რაც შეეხება ქართულ სამეცნიერო წრეებთან ურთიერთობას, მე თქვენ ლექციებს კითხულობთ, ყავთ დოქტორანტები, როგორია თქვა ახალგაზრდა მეცნიერების ჩართულობა ამ პროცესებში, საგანმანათლებლო კუთხითან თუ და პრაქტიკის კუთხით ჩამოდიან თქვენთან აქედან გეკონტაქტებიან, როგორ არის ეს კომუნიკაცია? კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მოგახსენეთ, ცოდნა და განათლება ამ დარგში ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთანაც რამდენიმე სტუდენტმა დაამთავრა, დაიცვა დისერტაცია, პოსტდოკებათაც იყვნენ. აქაც ვცდილობთ, რომ რაღაც ბაზისი შევქმნათ რეალური ფუნდამენტური კვლევებზე და თანამედროვე ცოდნაზე დაფუძნებული გამოკვლევები ჩავატაროთ. რამდენიმე გრანტიც მქონდა მე რუსთავის ფონდანს, რაც მოვამსახურეთ გარკვეული ტიპის კვლევების ამ მიმართულების საფუძვლების შექმნას. ძალიან რთული არის, ძალიან ძვირადღირებულია ეს მეთოდოლოგია. სამწუხაროდ საქართველოშიც ხდება ისე, რომ არასწორად იყენებენ და პაციენტებსაც კი თითქოს და მკურნალობენ და ეს რეალურად შეუძლებელია. უფრო მეცაც გეტყვით, ერთ-ერთი მკვლევარი, იტალიელი მკვლევარი, რომელიც მოღვაწეობდა იტალიაში და რომელიც გაასამართლეს ამ ღეროვანი უჯრედების ჩამოართვეს ლიცენზია. ჩამოართვეს ლიცენზია, არა მარტო ლიცენზია, პირობითი 20 თვე პატიმრობა მიუსაჯეს და კურნალობის უფლება ჩამოართვეს იტალიასა და იტალიის გარეთ და ჩემი ერთ-ერთი კოლეგა კონგრესზე მეუბნება, რომ გაიგე ერთ-ერთი დიდი კლინიკის დირექტორი ეს დავიდე ვანონი მონაღუღაწეობს საქართველოში. თურმე ჩამოსულა საქართველოში და დაუწყია ერთ-ერთ კლინიკაში იქირავა ფართობი და დაიწყო პაციენტების მიღება და აი ამ მეთოდებით კურნალობა. სავარაუდოდ, როგორც მე შემატყობინეს იტალიიდან, აქაც აიგრძალა უკვე, მაგრამ თვითონ ფაქტი, რომ ესეთი რაღაცა ხდება, უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ განათლების და ცოდნის გაღრმავების გზით და ყველა ექიმს უნდა შევეცადოთ, მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და ჩემი ერთ-ერთი მისია, ესე ვთქვა, საქართველოში მოღვაწეობის სწორედ ეს არის, რომ სწორი ინფორმაცია და სწორი ცოდნა მივაწოდო არა მარტო ახალგაზრდებს და სტუდენტებს, არამედ ექიმებს და სამეცნიერო საზოგადოებას. ბატონო ზაზა, რამდენი ლაბორატორია არსებობს სოფლიოში, რომელიც მუშაობს ამ მიმართულებით და როგორ ხდება მათი დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან თუ კერძო სექტორებიდან? ესე ძალიან ძნელია, რამდენი ლაბორატორია არის, ბევრი არის. ეს საკმაოდ გავრცელებული და საკმაოდ პერსპექტიული მიმართულება, ცხელი მიმართულება, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ დაფინანსება საკმაოდ ინტენსიურად ხდება ამ მიმართულების, როგორც სახელმწიფო ფონდებიდან, ასევე კერძო ფონდებიდან. ახლა ჩვენ ლაბორატორიას, მაგალითად შვედეთში, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, როგორც სახელმწიფო გრანტები აქვს ამ კვლევებისთვის, ასევე კერძო ფონდებიდან და კერძო პიროვნული დაფინანსებაც კი არის, ოდესაც ინდივიდი, თქვათ, თავის დანაზოგს გადასცემს კლინიკას, ამ შემთხვევაში ჩვენ უნივერსიტეტს გადმოსცა, რომელსაც უნდოდა, რომ ინსულტის კვლევაში დახარჯულიყო ეს თანხა და ჩვენ კონკურსის საფუძველზე მივიღეთ ეს დაფინანსება. ანუ მრავალმხრივი დაფინანსება ხდება და საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა, ესე ვთქვათ, ეს კვლევა მაღალტექნოლოგიურ პროცესებს მოითხოვს და რამდენად შესაძლებელია და ვინ უნდა შეუწყოს ამას ხელი, რომ აი საქართველოს კვლევითმა ლაბორატორიებმა ითანამშრომლოს თუნდაც ლუნდის კვლევით ცენტრთან? გუშინ ქონდა ზუსტად ამაზე დისკუსია ჩემ დოქტორანტებთან, სამედიცინო ფაკულტეტის დოქტორანტებთან ლექციის დროს წარმოიშვა ეს საკითხი და ჩემი პოზიცია ესეთია, რომ ველოსიპედი არ უნდა გამოვიგონოთ. არის არსებული ძალიან დიდი და საფუძვლიანი ცოდნა სოფლიოში. არ არის ჯერ კლინიკური აპლიკაცია, კლინიკური გამოყენება, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაველოდოთ კლინიკური აპლიკაცია, როდის შემუშავდება. მე იქნება ძალიან დიდი ფანჯარა, სანამ ამის გამოყენება ჩვენ შევძლებთ, მაგრამ ნელ-ნელა მეთოდურად უნდა დავიწყოთ შექმნა იმ ბაზის, იმ ცოდნის მარაგის, რაც შემდეგ საშუალებას მოგცემს, რომ როცა კი იქნება ეს ტექნოლოგია უკვე კლინიკური ხელმისაწვდომი, რომ ჩვენ შევძლოთ ძალიან უცფად მოვახდინოთ ამ ჩვენი მეთოდოლოგიის და ტექნოლოგიის ტრანსლაცია
კლინიკაში. კლინიკაში. ხო, იმიტომ რომ რამდენიმე ხნის წინ საქართველოს საკუთ აქტიურად დაიწყო საუბარი ჯიპლარის ხეროვანი უჯრედების შენახვაზე, იმის პირობებზე, შემდეგ გარკვეული სივრცეები თავაზობდნენ და მსახურებას ასე. ეხლა დღესაც თავაზობენ. ერთგვარი ჩევაც იყო ეხლა თქვენ რაც თქვით, მაგრამ აი მიმართულები თქვა, გააგზელო, ბევრი ვიყურებს თქვა და ბევრი ფიქრობს თქვა ამ საკითხზე. გააგზელო და მიმართულებით მუშაობა, ანუ რა მოლოდინები უნდა კონდეს, შემდეგ რო იმედი არ გაუცრუნდეს. მე პირადად დამიწერია ბევრი რამის შესახებ და ბევრი კომენტარიც გამიკეთებია. მე პირადად წინააღმდეგი ვარ ინდივიდუალური შენახვის. თუ კი არ არის გენეტიკური მიდრეკილება ოჯახში ან მშობლებში ჰემატოლოგიური დაავადების ან მეტაბოლური დაავადების, ანუ მაღალი ალბათობა იმისა, რომ იმ დაავადებების და გაჩნდება, რომელიც სადმეც მიდრეკილი არის ოჯახი. ზოგადად ესე შენახვა და გამოგადგება რამეში, როგორც მოგახსენეთ, არ არსებობს დღეს გარდა ამ ტიპის დაავადებებისა ჰემატოლოგიური და რომ ის გამოიყენო როგორც რეალურად დაავადება. ალბათობა იმ ტიპის დაავადებების ასევე დაბალია თუ არა გაქვს მიდრეკილება, ხო? იმასაც გეტყვით, რომ ზრდასრულ ადამიანისთვის ერთი ჭიპლარიდან შენახული უჯრედები შეიძლება საკმარისი არ იყოს, როგორც წესი ორი ან შეიძლება სამი ჭიპლარიდან შენახული დაგჭირდეს, ხო? ასევე ბევრი კი ბატონო, ჭიპლარის უჯრედები გაქვს შენახული, მაგრამ შემდეგ დიაგნოსტირებას და მკურნალობას ძალიან დიდი თანხები უნდა. ეს ისეთი თანხებია, რომელსაც ძალიან ბევრი ის ადამიანი, ვინც გაწოდება, რომ შეინახოს, ნამდვილად ვერ გაწოდება, რომ გამოიყენოს შემდეგ თუნდაც ჰემატოლოგიური ან მეტაბოლური დაავადებების დროს. ამდენად ინდივიდუალური შენახვის მე პირადად წინააღმდეგი ვარ. როცა მეკითხებიან პირადულ დონეზე, ვეუბნები, მე რო გამიჩნდეს ბავშვი, მე ჩემ შვილს არ შეუნახავთ. თქვენ თავად გადაწყვეტეთ, შვედეთშიც კი არ შეუნახავთ. მაგრამ ჭიპლარი არის არაჩვეულებრივი წყარო აი მღეროვანი უჯრედების, თქვათ ჰემატოლოგი დაავადებების, მე ძალიან მომხრევა რომ იყოს საზოგადოებრივი ბანკი და იმის და მიხედვით ვისაც დაჭირდება პაციენტს, ვისთვის თავსდებადი იქნება ეს უჯრედები, გამოიყენოს განშულები. როგორც სისხლის ბანკი ასევე შეიძლება იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი, გარკვეულ თანხად შეიძლება იყოს, მაგრამ მაინც ზოგჯერ თანხა არის და დონორი არ არის და ამიტომ ეს თავისთავად ძალიან კარგია, ძალიან დადებითი მოვლენა, მაგრამ არა ინდივიდუალურად, რომ ყველა ჩვენგანმა თავისთვის შეინახოს. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი, თუმცა ჩვენი ფორმატი ითვალისწინებს ძალიან ცოტა ქრონომეტრს, საფუძვლად აწუწ და დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ, რომ შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი გახდათ ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი, ღეროვანი უჯრედების ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი ზაზა კოკაია. მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ კი შეგვიძლია გადავიდეთ ახლა განაცემის შემდეგ ნაწილსა და ვიხილოთ აფიშა. დეკემბერს დღის 12 საათიდან საღამოს 8 საათამდე თბილისში კულტურის ცენტრ მუზაში ღვინის ტურიზმის ასოციაციის ორგანიზებით გამართება საშობაო ფესტივალი ბულბული მარკეტი. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება ნაციონალური და სხვა ქვეყნების ტრადიციული კერძები და სასმელები. 24 და 25 დეკემბერს დღის 12 საათიდან საღამოს 10 საათამდე ძველ თბილისში აბო თბილელის ქუჩაზე გამართება თბილისური ამარკორდის ქალაქური გამოფენა. თემატურ გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ახალგაზრდა მხატვრების ფერწერული ნამუშევრები. 24 დეკემბერს დღის 12 საათიდან საღამოს 8 საათამდე ფაბრიკაში გამართება საშობაო ბაზრობა. 24 დეკემბერს 2:00 ნახევარზე პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში წიგნის საახალწლო ფესტივალის ფარგლებში გამართება ვახტანგ ჯავახაძის პოეტური კრებულის ელეგია და სხვა წარდგინება. ცესტუდიის Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ უკვე ეთერში გასული მასალები. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. ბავშვთა სასკოლო ორკესტრები და გუნდები. სტუმრა სტუდიაში ვალდორფის სკოლის ორკესტრის დირიჟორი ირაკლი შერმაზანაშვილი, ვალდორფის სკოლის ორკესტრის წევრი ტატო ლაგვილავა და ვალდორფის სკოლა ბაღის მშობელთა და მასწავლებელთა გუნდის წევრი ელენე აზმაიფარაშვილი. მიღწევები ღეროვანი უჯრედების კვლევებში. სტუმრა სტუდიაში ლუნდის უნივერსიტეტის ღეროვანი უჯრედების კვლევის ცენტრის დირექტორი ზაზა კოკაია. პროექტი კონვერსია. შიდა ქართლში მდებარე ამილახვრების სასახლის კომპლექსი. სტუმრა სტუდიაში პროექტ კონვერსიის თანაავტორი ვატო წერეთელი და არქიტექტორი დავით გიორგაძე.
Paraskevia da tradiciulat chven konversiis chkups unda gavesaobrot konversiis chkupi amjerat chida kartshi amilakhvarebis sasakhlis komplekses istumrov nakhot ra funktsias sheitsens shenoba da rogor shei gatsotsxdeba is khelmeoret chveni shtumrebi gaqlat konversiidan vato tsereteli da arkhitektori David Georgat შიდა ქართლში საბჭოთა ინდუსტრიულ შენობებზე მეტად შუა საუკუნეების ისტორიული ძეგლები, სამონასტრო კომპლექსები და შატოები ჭარბობს. ეს ამილახვრების სასახლის კომპლექსია, რომელიც კასპის რაიონის სოფელ ქვემოჭალის ცენტრში მდებარეობს. წითელი ტერორისა და საბჭოთა წყობილების პერიოდში ამ სასახლის მეპატრონეები დახვრიტეს. სასახლეში ჯერ სოფლის საბჭოს კანტორა, შემდეგ სკოლა და სხვადასხვა საბჭოთა დაწესებულება იყო განთავსებული. 90-იანებში კი ეს უნიკალური ძეგლი სრულიად განადგურდა. აი რა დიხართ კიბეზე, შუშაბანდი რომ არის. შუშაბანში გამოდის ოთახები, კარები და აი ეს ადგილი არის. ეს ღობი ახლაც ეგეთია, როგორც იყო. ქალბატონი ნუცა ერისთავის სახლი თბილისში ძველი ალბომებიდან ამილახვრების რეზიდენციისა და არისტოკრატების ისტორიებსა და ფოტოებს ვეღარ იტევს. ესეც შიგნით ბავშვები მაგათი. ეს კიდე თვითონ ივანე ამილახვარი თავისი ოჯახით. სასახლე აშენებულია გივი ამილახვრის მიერ. 1754 წელს ის გარდაიცვალა, ეს უკვე იყო აშენებული. ნუცა ერისთავი და ერეკლე კუხიანიძე ამილახვრების შთამომავლები არიან, რომლებაც საბჭოთა ხელისუფლებისგან ერთდროს წართმეული მემკვიდრეობა 2003 წელს ოფიციალურად უკან დაიბრუნეს. ახლა სასახლე ახალ სიცოცხლეს და ახალ ფუნქციებს ელოდება. ესე იგი, ჩვენი პროექტის კონვერსიის ფაგლებში აღმოჩნდა ესე ძალიან საინტერესო სივრცე, ქვემოჭალა სოფელი და ამ სივრცის, ასე ვთქვათ, შინაარსის იდეაც დაემთხვა მფლობელის, ბატონი ერეკლე კუხიანიძის და ჩვენ ჯგუფის. პირველ რიგში ალბათ საინტერესო იქნება, თუ საიდან გაჩნდა ამ პროექტის იდეა. მე თვითონ მუშაობდა წყაროში და შეხება მქონდა, თუ როგორ მიმდინარეობს მოსახლეობის ჩართულობა სხვადასხვა პროექტებში, რომლებითაც ეხმარება სახელმწიფო, ვინაც სოფელს და საერთოდ ნებისმიერ ბიზნეს წარმოწყებას. აღმოჩნდა, რომ 700 განცხადებიდან, რომელიც იყო შეტანილი გრანტის მოპოვების მიზნით, დაკმაყოფილდა მხოლოდ 30. ეგრეთ რომ აღმოჩნდა, რომ ამ ადამიანებს თავისი პროექტების ელექტროვერსიაც კი არ ჰქონდათ შენახული. ანუ ამდენად მოუმზადებელია ხალხი რაღაცის საკეთება და ამდენად სპონტანურად და გაუაზრებლად ხდება ეს ყველაფერი. აი ეს მართლაც არის ეგ პრობლემა, რომ აქვს მოსახლეობას სურვილი, დიდი სურვილი, რომ დაუშვათ ან სოფლის მეურნეობაში დაუშვათ, ან ბაღი გააშენოს, ან ფერმა გააკეთოს, ან ის, მაგრამ ეს რჩება იდეად. რესურსი ადამიანებისა, რომლებსაც შრომა უნდათ და შეუძლიათ, არის აშკარად. 700 განცხადება თუ შემოიტანა, 700 ადამიანად დაწერა ესეთი განცხადება და რაღაცა მაინც გააკეთა, ხო? რაღაცა პატარა პროექტივით, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მათ უნდათ რაღაცის გააკეთება, მაგრამ ფაქტია, რომ მათ უნარი არ აღმოაჩნდათ.
საქართველოში ყველა რესურსები გაგვაჩნია და სამწუხაროდ არ არსებობს ისეთი მექანიზმები ადამიანებში თვითონ ამ რესურსების გააზრების და ამ რესურსების პოტენციალის დანახვის. Ამიტომ ჩვენ გადაწყვიტეთ დავიწყოთ ესეთი პროექტი, რომელსაც ერქმევა სოციალური ინოვაციების ინსტიტუტი, რომელიც მთელი საქართველოდან შეკრიბავს განსაკუთრებით ენერგიულ და ენთუზიასტ ნიჭიერ ადამიანებს, ახალგაზრდებს, არა მარტო ახალგაზრდებს, შეიძლება სხვადასხვა ასაკის ხალხი იყოს და ფაქტიურად მათ სხვადასხვა გზებით დაეხმარება თანამედროვე დროსთან დაკავშირებაში, თანამედროვე ეკონომიკური ფორმების გააზრებაში და შესწავლაში, პროექტის განხორციელების ყველა ეტაპებში და ასე შემდეგ. შევძლებთ გავარემონტოთ აკაურობა და შეიძლება აქ იყოს რაღაცა ცენტრი, სადაც მთელი საქართველოდან ჩამოვა ესეთი ხალხი, რომელიც დაინტერესებულია აი ამ იდეით და გაივლიან ტრენინგებს. და მე ვფიქრობ, ეს მომავალში ძალიან სერიოზულად წაადგება ჩვენ ქვეყანას. ანუ ეს იქნება ერთგვარი ექსპერიმენტული სასწავლებელი, სადაც ადამიანებს მრავალმხრივ მოამზადებენ იმისთვის, რომ მათ შემდეგ დაგეგმონ და განავითარონ ასე თქვა სოციალური სხვადასხვა პროექტები, შექმნან ახალი შემოქმედებითი ბიზნესები და ასე შემდეგ. თუ აქ ამისთანა პროექტი განხორციელდება, ხო? და ეს კომპლექსი და ეს სასახლე თვითონაც ხო ასე კულტურის კერად იქცევა და თვითონ ამ მოსახლეობას გაუწევს დახმარებას ამ ხელა იდეის და პროექტების განხორციელებაში, რა თქმა უნდა, სასიკეთო იქნება და დარჩება ახალგაზრდობა. იცით, არის ახალგაზრდობა, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, სურს დიდი პროექტები გააკეთოს, მაგრამ აქ სათანადო რესურსები არ არის იმისი და ნუ გულიც არ აქვს რა, სიმართლე გითხრათ რა, რომ აქ დარჩნენ და ყველა ეს თავისი დია განახორციელონ და რა თქმა უნდა სასიამოვნო იქნება, თუ ეს ყველაფერი აქ გაკეთდება, დამკვირდება და განახლება, აქაურობა გაცოცხლდება და საერთოდ ტურისტულ ზონად იქცევა. შენობათა კომპლექსი არის ამილახრების საგვარეულოს მიერ აგებული სასახლე, რაც წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის არქიტექტურულ ძეგლს, რაც ტრაფარეძეც არის აღნიშნული. პირველი ეს შენობა, პირველი რომელიც ქუჩასთან ყველაზე ახლოს არის, არის საცხოვრებელი დანიშნულების, ანუ სასახლე, რომელიც ქუჩისგან გაყოფილი არის რაღაც სივრცით, დისტანციურად არ არის პირდაპირ ქუჩაზე გამოსული და ასევე არის შენობის ამ სასახლის მარცხენა მხრიდან მოედანი, რომელიც ქუჩასთან პირდაპირ კავშირში არის, ანუ საზოგადოებრივი დანიშნულებას წარმოადგენს. სასახლის უკანა მხარეს არის მოედანი, რომელსაც აყალიბებს შენობათა ჯგუფი, კარის ეკლესია, თავლა, ორი თავლა და დანარჩენი გარშემორტყმული არის ყორექვის გალავნით. შენობაში შემოსვლა ხდება ამ ზონაში, ამოდიოთ მეორე სართულზე, სადაც ხვდებით გამნაწილებელ სივრცეში და შეგვიძლია ეს ავიღოთ ერთგვარ გეგმარებით ცენტრად. აქეთ ზონაში შეიძლება მოეწყოს საკონფერენციო და სალექციო ზონა. აქვე დაჯგუფდეს ამასთან შეხვედრების სივრცე. მეორე მხარეს შეიძლება გადანაწილდეს ადმინისტრაციის ზონა, ხოლო დანარჩენი ეს სივრცეები შეიძლება უკვე საცხოვრებელ სივრცეებად, თქვათ დასარჩენ სივრცეებად განვითარდეს მთელ პერიმეტრზე. ფიქრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი კონვერსიის ფარგლებში, ყველაზე რთული ალბათ და გრძელვადიანი, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის. და ეს გულისხმობს ადამიანების ისეთი უნარებით, ასე ვთქვათ, აღჭურვას, რომლებიც მათ გაუადვილებენ არსებული რესურსების გადააზრებას, მათ დინამიკაში მოყვანას, ეკონომიკის შექმნას, რაც შექმნის თავისთავად სამუშაო ადგილებს და პირველ რიგში ადამიანების რესურსის განხორციელებას. Thank you.
ადამიანის და შენობის ახალი სიცოცხლე. Ჩვენ ვსაუბრობთ პროექტ კონვერსიაზე, ბატონო, პრინციპში სოციალური სასწავლო ცენტრი. Социальные инновации института. Инновации института. Это არის კონვერსიის ახალი გამოწვევა. Რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის ეს წინადადების მიღება? Ეს აი როგორც ნახსენებია თვითონ ამ ფილმში, მე მგონი ყველაზე დიდი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე სერიოზული, მნიშვნელოვანი, ყველაზე სერიოზული პროექტია იმ გაგებით, რომ ყველაზე ბევრ ძალისხმევას მოითხოვს, რთული არის. მაგრამ ამის ასე ვთქვათ განხორციელების შემთხვევაში ძალიან დიდი ეფექტის მომტანიც არის, იმიტომ რომ ფაქტიურად ის ადამიანებსაც ჩვენ აქ ვასწავლით ამრავლებენ რაღაც ცოდნას და ფაქტიურად მთელ საქართველოში შეეძლებათ რაღაც ახალი სხვადასხვა ეკონომიკური თუ სოციალური ასე ვთქვათ კონსტრუქციების მოფიქრება და შექმნა და ამუშავება. მაგრამ მოთხოვნა ამ ინფორმაციაზე როგორც გამოჩნდა უკვე არის, ხო, საკმაოდ. ამგვარი ტიპის ინფორმაციის მიღებაზე და სწავლებაზე. ისეთ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ყველაზე სამწუხაროდ, მაგრამ კარგი ილუსტრაცია არის ის, რომ ჩვენ ვართ მდიდარი ქვეყანა, სადაც ყველაზე ბევრი წყალია, მაგრამ წყალი არ არის. აი ეს არის ჩემთვის მთავარი. ჩვენ მე ჩემი ეს რეალურად 90% ვერ ვხედავთ, საერთოდ ვერ აღვიქვავთ იმ რესურსებს, იმ თემებს, იმ აი საპროექტო დავშვათ შინაარსებს, რომლებიც ჩვენს გარშემო ყველგან დევს თითქოს არის, რომ ადამიანს არ აქვს იმისი უნარი, რომ აი ამისგან რაღაცას დინამიკა პოტენციაში წარმოედგინოს. დავით, არქიტექტურულად რამდენად მოიხიბლეთ შენობით და გარსებული ტერიტორიით? საკმაოდ კარგი ქალაქი გმარებითი დატვირთვა აქვს, გარდა იმისა, რომ ეს ისტორიული ძეგლი არის, აქვს თავისი შიდა მოედანი გარდა გარემოედნებისა და ქმნის შიდა ცირკულაციას, რა ფუნქციასაც ეს არ უნდა განაპირობებდეს შემდეგ ეს შენობა, ამ შენობის ფუნქცია პრინციპში ეს მოედანი არის ამისთვის თავშეყრის ადგილი და ძალიან დიდი პლატფორმა, რა ვთქვათ, ნებისმიერი რეგიონისთვის ეს და ადგილობრივი ვთქვათ პროცესებისთვისაც. აქვს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი, ძეგლი სტატუსი მინიჭებული, ნახეთ შენობა რა მდგომარეობაშიც არის, სავალალო მდგომარეობაში, ალბათ იგემება რეაბილიტაციას მემკვიდრეობის აგენტოს ხოლმე ქონია თქვენ უკვე კონტაქტები თქვათ რომელიმე უწყებასთან ან კულტურის სამინისტროსთან აქ სხვა სხვა უწყებები იყო. საერთოდ ეს სტატუსი იქნება თუ არა შემოფერხებელი? ამ პირიქით შეიძლება დამხმარე, ხო? რა თქმა უნდა, დამხმარე იქნება ეს სტატუსი, ვინაიდან ამ პროექტის თუ ეს პროექტი მთავრობამ აღიქვა მნიშვნელოვან პროექტად ქვეყნისთვის, მაშინ ბუნებრივია, რომ ძეგლთა დაცვას, ანუ ამას განახორციელებს ამის რეაბილიტაციას და ბატონ ერეკლეს, როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ანუ აქვს ამ ძეგლთა დაცვის სააგენტოში ამის შესახებ, მაგრამ ჯერ ახლა აი კონვერსიის შემდეგ ჯერ არ ყოფილა ამაზე საუბარი კონკრეტულად. Ну, ვაპირებთ ახლა მალე ძალიან. ქვემოჭალის მოსახლეობასთან თუ გქონიათ კონტაქტი, რა სურთმათ და თუ არის გათვალისწინებული მათი ინტერესები ამ პროექტის შემთხვევაში? იცით რა, ეს პროექტი იდეაში არის მთელი საქართველოსთვის. ქვემოჭალა იმყოფება არის დაახლოებით საქართველოში ცენტრში რაღაც, ну, ანუ დასავლეთ აღმოსავლეთ საქართველოს შორის იგუეთთან და ჩვენ ვფიქრობთ მთელი ყველა რეგიონიდან უნდა ჩამოვიდნენ იქ ადამიანები, ისე დაბრუნდნენ მე იმ რეგიონებში. ქვემოჭალისთვის როგორც სხვა საქართველოს სოფლისთვის თუ დაბისთვის, რა თქმა უნდა, ესეთი ყურადღება, მობილიზაცია, რეაბილიტაცია, პოტენციური ტურიზმის თემა და სხვა საგანმანათლებლო თემები აი წარმოადგენს, რა თქმა უნდა, სიცოცხლის ნიშანს, სიცოცხლის მომავალს ამ საზოგადოებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დადებითად შეხვდებიან ამ ყველაფერს ადგილობრივი მაცხოვრებლები. ვარო, წინა კონვერსიაზე ნუკრიანზე ქონდა საუბარი, სადაც ხანძარი მოხდა, უცებ ნავახსენოთ ეს, ხო? ახლა დამძიმდა მდგომარეობა და რაღაც ძალიან ბევრი წლების შრომა, ასე ვთქვათ, მწყალში ჩაიყარა, ხო, რა მდგომარეობაა ახლა? აი ზუსტად ქონდა გუშინ საუბარი ქალბატონ მაია ბიძინაშვილთან ამასთან დაკავშირებით. იცით რა არის, ეს ინიციატივა აბსოლუტურად დამოუკიდებლად ინდივიდების პიროვნებების ხარჯზე განვითარდა და შესაბამისად სხვანაირად უჭირდება ჩემი აზრით ამას გააზრება. ეხლა აი პრობლემის მერე, ხანძრის მერე, იმიტომ მოხდა ეს ხანძარი, რომ ნაწილი ამ შენობის იყო აუთვისებელი და დანგრეული ფაქტიურად, ჩვენ ფილმშიც ჩანს ეს კადრები.
აი ამის გამო ამა გამოიწვია ხანძარი. ხა ჩემი აზრით ამას ჭირდება სახელმწიფო მხარდაჭერა როგორც ინდივიდუალური კერძო ინიციატივის მხარდაჭერა და სრულად გაკეთება ამ კულტურული ცენტრის, რომელიც დაწმულებული ძალიან კარგი მაგალითი იქნება მთელი კახეთის რეგიონისთვის. შემდეგი ლოკაციებზე ხო არ გვეტყობა? შემდეგი ლოკაციები კი, ერთ-ერთი არის ბოლნისი, იქ არის თორნიკე ადამაშვილი და მისი მეგობრები, რომლებიც ძალიან აქტიურად მუშაობენ რეგიონ ბოლნისის კონტექსტში. ასევე ძალიან კარგი ახალი ამბავი გვაქვს გორში. სულ სამი დღის წინ შევხვდი გორის მერს, ძალიან საინტერესო და კარგი შეხვედრა იყო. დიდი მადლობა მინდა მას უთხრა, იმიტომ რომ ფაქტიურად რამდენიმე საათში ჩვენ შევძელით ძალიან კარგი შენობის აღმოჩენა. აი კონვერსიისთვის იდეალური შენობა არის. თან 50 მეტრია მერიიდან, ამ ცენტრია და ყოფილი ტროლეიბუსების რაღაც მართვის საამქროა, რომელიც იდეალურად გამოადგება ამ ქალაქს და იმ რეგიონს. ასე დაგალოდებით ამ პროექტს. თქვენ გისურვებთ წარმატებას, ჩვენი მაყურებელი ყო პარასო კურპირაში ერთხელ, მაგრამ ელოდება კონვერსიას და ძალიან ბევრს გწერენ ამის შესახებ. მადლობა თქვენ ასეთი არაჩვეულებრივი პროექტისთვის. გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ კი დროა გადავიდეთ მუსიკალურ ნაწილზე და ჰიპ-ჰოპის დროა ეთერში. კლასთან ესე ქვია ამ პროექტს, მედიტეი თქვია კომპოზიციას, იგივე ბაჩო გერგე და ეს არის მხატვარი და დიზაინერი კაცი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია უკვე ამ ჰიპ-ჰოპში წამოვიდა და ნახოთ კომპოზიცია. ჩვენ კი ბედნიერ უქმე დღეებს გისურვებთ და ორშაბათამდე გემშვიდობთ. ნახვამდის. Jack Mill was like halfway through looking bars down. Wifey says, God damn, baby, you be sounding fire. I'm a video, you spitting that no one. That's the first time you read my ambitious stream of Tyler. When no intermission, get his spot. I should've been smoked up, distributing gold mine over the hotline. That's a shushu pacifier. Matter of fact, I'm on this new book, go check. The shit writes itself, souls trying to dig in deep. And nothing changed, low relationships and showers. Stuck up on the highest tower, high will soft touch, smell the flower. Next bit, like an asshole, else your breath grow for kicking and that's for a fact. Fresh time I pop back, call me Phoenix. Memory lane hits back and it's unfair feelings, yes. Had to choose to get them pills to this poor girl. Had to silence the craze. Each time each talk it said it's gonna take 3-4 weeks to take a full effect. Now forget about this mathematical chess. Another 3-4 weeks of the field weakness was more than I could take. Contagious is what I had guessed, so I called it today. Had to quit that phase, bitter taste of disgrace. Beat stage fright, snake bites, ignite pain, death, so birth and faith. A lot of these motherfuckers in grain need of love and I'll be dealing green light. Telling myself, better be tougher than the crater, than the lightning strike. Meteorite storm before they come to Mars fresh. And I remember that my people had to tell me apart from what I've been to, what I am, to what had happened next. And I refused to be the victim of my thoughts. And that was that, fuck the systems and tribes. Mean I like, can't be hacked, sticky vibes. When I'm on a mic, I ain't civilized, deal it twice. Straight up, I say how I find shit right. No exposure, just devotion, do it how it come, but on magic potion of emotions, how you like me now. You better play dead when you see me passing by. Time with the future and a rhyme with the lullaby. I'm high as fuck, red eye, Jedi, third eye, decalcify. And I speed at where your kings of the peak lights. And I flinch less when I get shot in the cut. When your sword and go to twitching modes and shapes, bloody court perks. I'm also impressed, build your pocket or head, yeah. Swiftly murder, faulty hard play though. With the colors of the rainbow, how the hell can I lay low? Head above his halo and belt below his pavlo. Just cause I say so. True vibe and the substance above this talent, the feel of the with them around and I'm feeling this deafening silence of a measuring science where the defiance are the mind triggers and fire. Her life limited to earth, the only last shit, man, I'm bored. Gotta get a doctor, get a doctor, it's not just what I thought, but anyway, here we go, making babies that are indigo. My master boy died and all of a sudden she had to be redefined. All my life I keep waking up, all these fake assholes, jewels I keep breaking up. Don't you know about that? That's how we do, man.